თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალზე ექსკურსიის ორი მიკროავტობუსი ავტოსაგზაო შემთხვევაში მოყვა. გავრცელებული ინფორმაციით დაღუპულია ერთ-ერთი მიკროავტობუსის მძღოლი. ბავშვებს სერიოზული დაზიანებები არ მიუღიათ, თუმცა კლინიკაში მაინც გადაიყვანეს. ჯგუფური ძარცვა, ქურდობა და თაღლითობა დაკავებულია 6 არასრულწლოვანი, მათგან 4 წარსულში ნასამართლოვია და ამჟამად პირობითი მსჯავრის ქვეშ იმყოფება. მათ თბილისის აფთიაქებიდან და მაღაზიებიდან 30,000 ლარამდე სხვადასხვა დასახელების პროდუქტის გატაცებასა და ქურდობას ედავებიან. ათეულობით სავაჭრო ობიექტიდან ამოღებულია კამერების ჩანაწერები. ქართული ოცნების მარიონეტმა პრემიერ-მინისტრმა ჩვენი სახელმწიფო მდივანი ტყუილში დაადანაშაულა. ეს აღმაშფოთებელია, აცხადებს ამერიკელი კონგრესმენი ჯო უილსონი. რესპუბლიკელი კანონმდებელი კობახიძის იმ განცხადებას გამოეხმაურა, რომლის მიხედვითაც მარკო რუბიომ საკუთარი ინტერპრეტაციით თქვა, თითქოს ქართულმა მხარემ ამერიკას ურთიერთობების აღდგენის პირობები ჰკითხა. მრავალათასიანი აქცია სომხეთში საპარლამენტო არჩევნებამდე 2 დღით ადრე. ნიკოლ ფაშინიანს ერევნის ცენტრში რესპუბლიკის მოედანზე 100,000-ობით მოქალაქე მხარდაჭერა გამოუცხადა. წინა საარჩევნო კამპანიის დასკვნით აქციაზე მხარდამჭერებს მადლობის ნიშნად ფაშინიანმა დაუჩუქა. მან რუსეთიდან ჩასულ თანამოქალაქეებსაც მიმართა. თუ თქვენ სომხეთის რესპუბლიკაში ხართ, ეს ნიშნავს, რომ თავისუფლებით სარგებლობთ. დაუბრუნდით თქვენ სამშობლოს.